ვინც ფიქრობს, რომ რუსეთი ტერიტორიებს დაგვიბრუნებს ჩვენი დათმობების სანაცვლოდ, მას ჩვენი ისტორიიდან არაფერი უსწავლია. Ასე ლაკონურად უწოდა საქართველოს პრეზიდენტმა საქართველოს მთავრობის წევრებს უიცები. Სალომე ზურაბიშვილის სიტყვაში ეს კონკრეტული პასაჟი იმ პროპაგანდისტული რიტორიკის გამოძახილი იყო, რომელსაც ბოლო დროს საქართველოს მთავრობის წვრილფეხა ჩინოვნიკები სხვადასხვა წყაროებით ქართულ საზოგადოებაში აქტიურად ავრცელებენ. დიახ, ჩვენ სწორი პოლიტიკით აუცილებლად დავიბრუნებთ აფხაზეთს და სამაჩაბლოს. Მათ საკუთარი ამურჩევლების იმაში დარწმუნება სურთ, რომ რუსეთი ოკუპანტი კი არა, კეთილი მეზობელია და უიზო მიმოსვლისა და ფრენების აღდგენის შემდეგ ჩვენი ქვეყნისთვის წართმეულ ტერიტორიებსაც უკან დიცულოვნად დაგვიბრუნებს. რუსეთთან კეთილგანწყობის ხარჯზე, სხვა მხრივ რომ ვთქვათ, ლაქიობის, თავზენაცრის წაღრის, უთავმოყარეობის, უღირსებების ხარჯზე, ტერიტორიების დაბრუნება არ მოხდება. Სამწუხაროდ და საუბედუროდ საქართველოს ხელისუფლებას, აი ამ დიდ დივერსანტთა ერთობას, საკუთარი ხალხის წინააღმდეგ მეორე ფრონტი დიდი ხანია გახსნილი აქვს. ჯერ კიდევ იქიდან, როდესაც ის ამბობდა, რომ ომი ჩვენ დავიწყე ცხინვალში. ტრის სასარგებლოდ, რა თქმა უნდა, რუსეთის სასარგებლოდ. დღეს ამან მიიღო უფრო, მე ვიტყოდი, აგრესიული ხასიათი. მიზანი ამის მდგომარეობს იმაში, რომ ერთის მხრივ, ქართული საზოგადოების ცნობიერებაში გააძლიეროს ბაბაიას აზროვნება, ბაბაიას ცნობიერება და ტრისადმი მორჩილება. მეორე მხრივ იზოლაციაში მოაქციოს ქვეყანამ ტრის წინაშე. იმპერიების მიერ ომითა თუ უომრად დაპყრობილი ტერიტორიების მშვიდობიანად უკან დაბრუნების პრეცედენტს მსოფლიო ისტორია არ იცნობს. Თუმცა მთავრობამ, რომელმაც თავად ეს ისტორია არ იცის, შეიძლება მართლა გულწრფელად დაიჯეროს, რომ პუტინი ომის დამნაშავე კი არა, გულმოწყალე პრეზიდენტია, რომელსაც დღე და ღამე ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ანაღლებს. Ეს რიტორიკა, რომ რუსეთი ჩვენ რაღაცაში, როგორც თანასწორ მხარეს მოლაპარაკებაში შემოვა, რაღაცას დაგვითმობს, რაღაცა გარგებას წამოვა, ეს არის პირდაპირი ღალატი სტოლფასი. იმდენად პრიმიტიული არის ერთ შეხედვით, მაგრამ მეორე მხრივ იმდენად ღია ტექსტი არის, რომ ჩვენ მთლიანად უნდა ჩაუბარდეთ რუსეთს, რომ აი ფორმალურად შემდეგ ამ აქტის ავტორებს და განმახორციელებლებს ჰქონდეთ რიტორიკის საბაბი, რომ იცით რა, რაღაცა ერთი სივრცის ნაწილი ვართ და როგორც პრიმიტიული რიტორიკა ჰქონდათ საბჭოთა რუსული ბოლშევიკური რეჟიმის წარმომადგენლებს, რომ ხომ ერთი ქვეყანა ვართ და რა მნიშვნელობა აქვს ახლა აზერბაიჯანელი, ქართველი და სომეხი რა ენაზე ისწავლიან და რა ენაზე ილაპარაკებენ, დაახლოებით აქეთკენ მიექანება ბოლო, ესე ვთქვა, ცხადი მცდელობა მართველი რეჟიმის, რომ თავისი ამოცანა, რაც ჰქონდა იმ თავითვე პოლიტიკურ არენაზე გამოჩნდა ჩენისტანოვე სისრულეში მოიყვანოს დაჩქარებულად სრულიად სხვა პირობებში, რაც გულისხმობს, რომ საქართველოს სახელმწიფო ფაქტობრივად უნდა გაქრეს და ეს გახდეს რუსეთის სივრცის განუყოფელი ნაწილი. ჩვენი ქვეყნის ისტორიის მანძილზე არაერთხელ დადასტურდა, რომ საქართველოს საკუთარი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის სანაცვლოდ რუსეთისთვის რევერანსების კეთებას აზრი არ აქვს, რადგან იმპერია დაპყრობილი ქვეყნის მთავრობას თანასწორად არასდროს აღიქვამს. შევარდნაძის ხელისუფლება აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ესე იგი რუსეთ მაქსიმალურად დაუხარა თავი რუსეთს. ეს გამოვლინდა იმაში, რომ შენიღმა მისი აგრესია აფხაზეთში, შენიღმა გენოციდი, რომელიც მოაწყვეს აფხაზეთში, ჩემ ბატონო, მერე ესე იგი შევიდა ესენგეში, სამშვიდობო ძალება დააყენა, ბაზები დაუკანონა და ასე შემდეგ. ამას არავით არის შედეგი გარდა ეკონომიური და სახელმწიფოებრივი კოლაფსისა საქართველოსთვის არ მოხოლია და დღეს როგორც ესე იგი ტერიტორიული მთლიანობა დარღვეულია აფხაზეთში, ისევია დარღვეული და 300,000 დევნილი ისევია დანარჩენ საქართველოში და მთელ მსოფლიოში მიმოფანტული.
Mepis Rusetisatu, Sabchota Kavshiri Shemadganelobashi Shemaoli Kveqnebis Mimart. Rusetis imperialistur midgomebs randomime dghisin Putintan. Rusetis sakonstitutsio sasamartlos tavmjdomaris vizitit tskhatqobs. Valeri Zirkinma sakutar prezidents 17 saukunis franguli rukis asli miutana da umtkitsebda, rom ik Ukraina rogorc sakhelmtsipo ariqo datanili. Octombrie revoluției, შემდეგ დაიწყო ყველანაირი quasi სახელმწიფოების ფორმირება და საბჭოეთის მთავრობამ ჩამოაყალიბა საბჭოთა Ucraina. Ეს ყველასთვის ცნობილია. Იქამდე არავითარი Ucraina არ არსებობდა კაცობრიობის ისტორიაში. Მეზობელი სახელმწიფოების მიმართ საკუთარი დამოკიდებულების საჯაროდ გამოსახატად, რუსეთის ავადსახსენებელ პრეზიდენტს ლუი მე-14-ის კარტოგრაფების რუკა დიდად რომ არაფერში სჭირდება, თელმა მსოფლიომ ისედაც მშვენივრად იცის. Ასეთია მიდგომა Ucrainis, dar am arătat Ucrainis, Sakartvelos mimart. Sakartvelos politica, Sakartvelos mimart, Rusetis politica, Teli Amhnis Gamalubashi, Egaderi de Dadat Rebuli, Dacelcinit Gagze Rebuli, da Putinit Damta Rebuli, am politici Shinarsi, Arisisrom, Sakartvelos, Sahemcipom, Arunda Iarsenus. Sakartvelos, da Kartveli Halkis Mizaniki Pirichit. Aris, საქართველოს თავისუფლება, დამოუკიდებლობა და სახელმწიფოებრიობა. Ეს ორი მიზანი ერთმანეთთან აბსოლუტურად შეუთავსებელია. Ქართველი ხალხის ისტორიული მისწრაფება, პუტინის გეოგრაფიულ დოქტრინასთან რომ შეუთავსებელია, უკრაინასთან საომარი მოქმედებების დაწყებამდე ცოტახნით ადრე, რუსეთის უშიშროების საბჭოს ხდომაზე კიდევ ერთხელ ძალიან მკაფიოდ გამოჩნდა. Საცა ფაქტობრივად ნააზრალი პუტინმა თავისი განაცხადა იქ, ღიად, რომ ის არ ცნობს არც ერთი ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნის ტერიტორიას და ისტორიას, არ ცნობს როგორც ასეც და ის თulis რომ არ არსებობდნენ რუსეთის გარეშე ეს სახელმწიფოები და ეს ერები და იძახდა რომ მას სურს მოდერნიზებული რაშისტური ანუ რუსულ ფაშისტური იმპერიის აღორძინება ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების ხარჯზე. Მან პირდაპირ თქვა ანუ რეალურად მან გვითხრა რომ ის გვიყურებს ჩვენ როგორც რუსეთის ერთ-ერთ გუბერნიად, რუსეთის შემადგენელ ნაწილად. Putinis midgoma kerzot Sakartvelos, zogadat ki Kavkasiis kveqnebis mimart, praktikulad araprit ganskhovdeba misi tsinarmorbedebis shekhedulebebiskan. Rusi mepeebis mzgavsat sabchoda kavshiris qvela martveli tvlida rom Kavkasia mati imperiis ganuqupel natsels tsarmoadgenda da imisatvis rom ak mtskhovrebi erebi mudam morchilebashi khqoloda arts erti matkani shughlis gaghvebasa tu separatistuli anklavebis shekvnas arastros moridebia. Sakartvelos დასაჩოკებლად და ორბიტაზე შესანარჩუნებლად წამოიწყო მან სეპარატისტული ამკლავების შექმნა ცხინვალში და აფხაზეთში ბევრად უფრო ადრე ვიდრე უკრაინაში ლუგანსკი და დონეცკი 90-იანი წლებიდან შეიქმნა ესე და გამოიყენა იგივე დამოკიდებულება, იგივე სქემა აზერბაიჯანისა სომხეთის მიმართულებაში, ანუ სამხრეთ კავკასია ფაქტობრივად ამ სეპარატისტური ამკლავების მეშვეობით დააკავა და რუსულ ორბიტაზე ყავდა ამდენი ხანი. Რუსეთის მიერ სეპარატისტულ ამკლავებად დაყოფილ დანაწევრებულ კავკასიაში იმპერიალისტულმა პოლიტიკამ რღვევა მას შემდეგ დაიწყო, რაც შავი ზღვის ბასეინში ევროპა და ამერიკა საკუთარი გაფართოების პოლიტიკით შემოვიდა და ახალი მოცემულობა შემოიტანა, რომლის თანახმადაც კავკასიის ქვეყნებს დამოუკიდებლად განვითარების პერსპექტივა ეძლეოდა, თუ ისინი დემოკრატიული ღირებულებების დანერგვას მოახერხებდნენ. დავიწყეთ პატრულის რეფორმირება, დავიწყეთ დამოუკიდებელი ინსტიტუციების აღშენებლობა, დავიწყეთ ჯარის მშენებლობა და ეს რუსეთმა მიიღო კატასტროფად, ვინაიდან გაჩნდა მოდელი ყოფილ პოსტსაბჭოთა სივრცეში, რომ თურმე შეიძლება პატარა ღარიბმა ქვეყანამ წარმატებული მოდელი შექმნას, რომელსაც უდგება გვერდით მთელი ცივილიზებული სამყარო. და მან ეგრევე გამოგვიცხადა ომი და ღიად უკვე არა აფხაზურ სეპარატიზმსა და ოსურ სეპარატიზმს ამოფარებულმა, არამედ ღიად 2008 წელში მოიხსნა ნიღაბი და შემოიჭრა გადამეტებული ძალით და ესე იგი მოახდინა ოკუპაცია და ანექსია ჩვენი ტერიტორიის 20%-ისა. შემდეგ მოაყოლა აღიარება და არ წაუღია მას ეს აღიარება უკან და შემდეგ უფრო მეტიც ესე იგი დაიწყო ისევ ისა რა ქვია ეკონომიკური ბლოკადები და ასე შემდეგ. 23 წელიწადია თუ არ ავიღებთ მეფის რუსეთის პერიოდს, თორე ისე 200 წელზე მეტია, რუსეთი ცდილობს საქართველოს დასუსტებას, ქართული ესე იგი უქართველო საქართველოს ფორმულით.
Faktia rom ruset ucrainis omis dastrulebis shemdeg soplioshi akhali geopolitikuri tsesrigi damqardeba. Vis mkhares idgeba am istoriul momentshi sakartvelo. Ეს არის კითხვა, რომელიც ნებისმიერ იმ ქართველს აწუხებს, ვინც ფიქრობს, რომ საქართველოს კონსტიტუციაში 78 მუხლი უმნიშვნელოვანესი მუხლია.